გეტყვით მეგობრებო, როგორ ხართ? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. რა თქმა უნდა, ჰოული არის ჩვენთან ერთად ისევ როგორც ყოველთვის. მე სამოწები მეგობრებო. ჰაიდე მეტრეცა ქვია. აი ეგ დაენაცხა თავი ნიშანახია. ნუ მოკლედ დღეს იქნება მაგარი იღბალა დღე. ჩემი წყვილი ჩამივიდა. ნუ მოკლედ იმ ადამიანებისთვის იქნება იღბლიანი დღე, ვის დაწერა კომენტარი აი იმ იმაზე, რა ქვია, პოსტზე და იმ პოსტზე და მოკლედ ვნახოთ ვინ მოიგებს იმ პოსტიდან, რა ვიცი, მოკლედ, მაგრამ ვინც გამოიწერა მარტო ის ჩავსვი ამ spin wheel-ში და ნუ მოკლედ დავატრიალებ, აი აქ გამოჩნდება, აი ამას ვათამაშებ ზუსტად, აი ამ ჯოისტიკს და ნუ მოკლედ ამ ჯოისტიკს გავათამაშებ და ვინც მოიგებს დაწერს მე ბოლოს Instagram-ზე იმას, თავისი რა ქვია მაგას აი ნუ აკაუნტს და მივწერ მესიჯს და მომწერს თბილისში ადგილმდებარეობას, თბილისში უნდა იყოს ეს ყველაფერი და ნუ მოკლედ სამ ადამიანს არ ქონდა გამოწერილი და არ ჩავსვი და ნუ მოკლედ ვისაც გამოწერილი მქონდა და კომენტარი დაწერილი ქონდა, ყველა ჩავსვი და მე იქ ვთქვი ასევე, რომ აი ამ გათამაშებას მოვატყობდი 30 დეკემბერს 4 საათზე. ნუ 4 საათია, ვიდეოს დევს, მეც აქა ვარ და ნახოთ ვინ მოიგო. ახლა კი ჩავჯექით. მეგობრებო, უკვე დაგიბრუნდით აქაც და აი დემეტრი არის ჩემთან ერთად. დემეტრეს არ მიუღია მონაწილეობა და რა გამარჯობა, ხო მივესალმეთ უკვე. რა მოვარჩიეთ? მოდი ჯერ 6-ს ამოვარჩიო. მერე 3-ს, მერე 2-ს და მერე 1-ს. დავიწყეთ. აბა ნახოთ იღბლიანი გავარდება ვინ იქნება. ვიღაც. გავარდა. არა, გავარდა არა. ნახოთ ვინაა ეს იღბლიანი ადამიანი. გეიმერ U3P, გილოცავ გოგა! შენ ხარ პირველი ადამიანი, რომელიც ჩაეწერა უკვე ამ სიაში. დაგიბრუნდით მეგობრებო, ახლა გამოვრიცხოთ აგერ აი ეს გეიმერ U3P და ნუ მოკლედ ამის გამო გამოვრიცხოთ ახლა გოგას შიშნიც და ვორდქსიც. სიო. ნუ მოკლედ გოგა ჩაწერილი ხარ, გილოცავ. და ძალიან კარგია. აი ახლა დავაბზიანოთ მეორე პორტფოლი. წავიდა. მოახჩე. всё. ნახოთ ვინაა მეორე იღბლიანი ადამიანი. მეორე იღბლიანი ადამიანი არის Wild GD. Wild GD გილოცავ. შენ ხარ ჩაწერილი კიდევ ერთ სიაში. მოდით ახლა ეს კაცი გამოვრიცხოთ აქედან და გადავიყვანთ სიაში. და ორი კაცი ყავს ჯერჯერობით და დავაბზრიალოთ კიდევ ერთი იღბალიანი ადამიანი ვინ ამოვა. წავიდა. ნიკოლოზი აწერია კიდევ ერთი. ვიცი, კაპი. ხა ნიკოლოზი რო ამოვიდა. და ამოვიდა ნიკოლოზი. მართლა გაარტყა. ნიკოლოზ ქაქუია, შენ გილოცავ. კიდევ ერთი ისა ხარ, სიის წევრი და როგორ მშვენიერია. ეკვდებით თბილისში. ნუ მეგობრებო, როგორც იცით, თბილისში უნდა შევხვდეთ, თორე სხვაგან მე ფიზიკურად ვერ მოვა, მაშინ ფოსტი უნდა გავაგზავნოთ ან ამის სხვა. აა და შეგიძლიათ თუ თბილისში შემხვდებით, ფოტოს კი გადაიღოთ ჩემთან. ნუ შანელს ეხვდება ეხლა. რა ჩანელს? ხო. ნახოთ. არა. არ შეხვდება. ოჰო, რა კაცი! რა კაცი, რა კაცი! დოგმეთ, გილოცავ ძმაო! ამოხვედი შენც? ჩვენი ეს არის, რა ვიცი, კაცი სტრიმერა, რა ვიცი, ყველა სტრიმზე არის მართლა ეს დოგმედი, მართლა ძალიან დიდი მადლობა და ასე რომ გვიფასებს შრომას და ყველა სტრიმზე იყო რაც კი ყოფილა. ვიცი გაგვისტრიმია. მახსოვს. დოგმედი მაგარი კაცია მოკლედ და მაგარი ხარ. ამასაც ჩავწერ სიაში და გადავიდეთ შემდეგზე. ეს მეექვსეა ხო? მეგობრებო, ვაგრძელებთ უკვე ჯერჯერობით და დაბზრიალა იღბალის პორტფოლი. და ამოვიდა შეეგიო. წითელი ამოვაჭერ. ნან მარკიზა, გილოცა ნან მარკიზა, ვინც ხარ? შენც ხარ მომდევნო სიის წევრი და ვნახოთ როგორი იქნება. ამასაც კი ჩავწერ უკვე სიაში. ნუ მოკლედ დემეტრემ ესეთი რაღაც მოვიფიქრე, რომ გამარჯვებას ეგრევე დაუპიპინებო და ვნახოთ დააპიპინოს. მაგ მანქანაში ვზივართ ვარემ და დავაზრიალოთ შემდეგი იღბალის ბორბალი. ჯერჯერობით. დავაპიტინებ, როცა ვიღაცა კარგი ამოვა. ყვითელი ამოვეჭვე. კი. G H H D H. გილოცავ ძმაო, სახელი არ გაწერია, მაგრამ იმედია კომენტარებში დამიწერეთ თუ ვაფშე იღბლიანი იქნები და ჩაგწერ შენ სიაში. ნუ მეგობრებო, მოკლედ ამოირჩია უკვე 6 წევრი. აქ ახლა ვინც არის, იყვნენ ისეთი ხალხიც, ვისაც უბრალოდ გამოწერილი არ ქონდათ არხი და ისე დაწერეს კომენტარი, მაგრამ რა თქმა უნდა, არ შემოვიყვანე მე ამ იმაში. მე როგორც წაიკითხავდით, მეწერა რომ უნდა ქონდეს ჩემი არხი გამოწერილი თქვა. იყო ესეთი სამი ადამიანი, რომელსაც არხი არ ქონდა გამოწერილი და ესე ეწერა, მაგრამ აღარ არის სიაში. მეგობრებო, მოკლედ კიდევ ერთი იღბლის ბორბალი უნდა დავაბზრიალოთ და ვნახოთ ვინ მოიგებს. დავზრიალება. ჯერ არ დაასიგნალო. და G H H D H. გილოცავ ზამაო. შენ ხარ კიდევ ერთი სიის წევრი. ხო. და ახლა გადავიყვან შემდეგ სიაში. ნუ მოკლედ შემდეგი კაცი შეყვანილია და ახლა გადავიყვანთ შემდეგს. დავცილდეს იღბლის ბორბალი და სინალოცებ. ოჰო, რაც მაგაეზრო! გეიმერ U3P. გილოცავ ძმაო. შენ ხარ კიდევ ერთი, ანუ გოგა. შენ ხედე რა კაი ბედი გაქვს, ბიჭო, რა კაი ბედი გაქვს. წარმოიდგინე, შეგიძლია ჯოისტიკი მოიგო, მიუჯდე შენ კომპიუტერს და ითამაშო ძალიან კარგად, მშვენიერად და ტკბილად. შევიყვანოთ ახლა გოგა ჩემი მეგობარია. სიაში. მეგობრებო, დაგიმნით კიდევ ერთი, დავაბზიალოთ. და ამოვიდა. ნანი მარკიზა, ბიჭო, რა კაი ბედი აქვს, ბიჭო, რა კაი ბედი აქვს, წარმოიდგინე, ბიჭო. ნუ დანარჩენებს Wild GD-ს, ნიკოლოზ ქაქვიას და დოგმეტს. ცუდი ბედი აღმოჩნდათ და ვერ გავიდნენ ნახევარფინალში. ნახევარფინალში კი არა. მაგრამ ნახევარფინალში არა, ნახევარფინალის წინას. ბოდიშიც მოგიხდით, ჯერ კიდე ერთი შანსი აქვთ ამათ ამ ხალხს და ძალიან დიდი ბოდიშის გიხდით, რომ დაგწყვიდეთ გული, მაგრამ გაქვთ შანსი. დავბრიალოთ. ნახოთ, დოგმეტაც გამოვიდა ახლა. ნიკოლოზ ქაქვია, გილოცავ ძმაო. კიდევ ყავს ერთ-ერთი ახალი და დოგმეტ გული არ გაიტეხო და Wild GD. შემდეგში მოიგებთ რაღაცა რო იქნება. ახლა კი დადგა დრო, ვინ ამოირჩევა, რომელი ორეული გავა ფინალში. ნუ ეს ნახევარფინალია უკვე და დავბრიალა. პირველი ფინალისტი არის ნიკოლოზ ქაქვია! აფით გამარ მანქანა. მოკლედ, ნიკოლოზ ქაქვია, გილოცავ ძმაო და GHHDH-ს და გაიმერ U3K-ს ბრძოლა მიდის, ნუ გაიმერის რა. ნუ გოგას. წარმატებას გისურვებ გოგა და GHHDH-ს, ვინც ახარ ძმაო. GHHDH და დავაბზრიალოთ. ნახოთ ვინაა შემდეგი. და GHHDH. გილოცავ ძმაო. GHHDH და ნიკოლოზ ქაქვიაო. ნუ გოგა და ვინ იყო? ხო, გოგა. GHHDH შებრძოლებიან ახლა. გოგა ჩარჩა მოკლედ, როგორც ხედავთ და ცუდია. მაგრამ მე ახლა კიდევ ერთ შანსს ვიცემ გოგას და კიდევ ერთხელ დავაბრძიალებინებ. გოგა თუ არა მოვიდა, წააგო. და მოვიდა! გოგა გილოცავ ძმაო. და მოკლედ მე ასე მოვიფიქრე, რომ ნიკოლოზ ქაქვიას და გამერ U3P-ს ბრძოლა იქნებოდა და მოდით დავაბრძიალოთ. ბოლო ახლა. მოიგო გოგა! გილოცავ ძმაო! და მოკლედ გადავიდეთ შემდეგზე. და დადგა უმაგრესი ფინალის დროც, მეგობრებო. ნუ მოკლედ ორივე სამი ისინი გექნებათ ადგილი ქულის და ვინც ამოვა იმას ემატება ქულა და მოკლედ ვინც პირველი ავა სამ ქულაზე ის ამოგებული და გოგასი და GHHDH-ს შეჯიბრი არის ახლა. დავზრიალდეს. ნახოთ და გოგა გილოცავ ერთი ქულა გაქვს უკვე და დავაბზრიალოთ კიდევ. GHHDH-ს გილოცავ დაასრულე. და ერთით ერთია ჯერჯერობით. დავაბზიალოთ აბა უპირატესობა ვის აქვს? გეჰუდუჰ და სიგნალე კიდევ ერთიც. ოჰოჰოჰო, რა. და მოკლედ 2-1-ია გოგა აგებს ჯერჯერობით და ბოლო, ახლა ვნახოთ ან ბოლოა ან ბოლოს წინა. როგორ ჩანს ბოლოს წინა აღმოჩნდა და ახლა გავიგებთ ნამდვილ მოგებულს. თუ ჩემო რა ფინალი დადგა? 2-2 ბიჭო. და დავაძრიალოთ! მოიგო გეჰუდუ გილოცა! შო, არა აფეთქო. მეგობარო გეჰუდუ გილოცავ, რომ მოიგე ჩემო მეგობარო გეჰუდუ. აი მისი კომენტარი ეს არის, როგორც ხედავთ და მოკლედ ამ ერთმა კომენტარმა შეგახადა მოგებული და შეგიძლიათ ჩვეულებრივ წამოჯდე და ითამაშო ჯოისტიკი. არა ბიჭო, მაგარი ბედი ქონდა. მაგარი ბედი ქონდა ბიჭო, რა საიდან დაქაჩა ტიპმა. საღო ჩემო ძმა მაგარი ხარ. ვაპირებდი ისე კომენტ ფიქერიდაც გაკეთებას, მაგრამ ნუ რა ვიცი, არ გააკეთა კომენტ ფიქერით, ვერ იმას ვერ მოახერხებ და რა ვიცი, ჩვენიერი სპინვილის ბრძოლა იყო და აი ეს აპი არის და თუ გინდათ დააინსტალირეთ. ნუ მოკლედ, ახლა ისი თქვა მინდოდა, აი აქ გამოჩნდება რაც უნდა გააკეთოთ. ხედავთ როგორ გახარებთ, გაბედნიერებთ და თქვენს დაგვიფასეთ შრომა. და კიდევ კიდე თუ გამოიწერთ, კიდე რაღაცას გავათამაშებთ. 1000 გავწერზე შეიძლება კიდე რამე გავათამაშო, მაგრამ ზუსტად არ ვიცი რას გავათამაშებ. ვისაც არ გაქვთ შეიძლება. ოღონდ აუცილებლად გამოწერილი უნდა ქონდეთ ჩემი არხით, თორე ეგრე ვერ მოიგებ. იყო ერთი სამი კომენტარი, რომელიც არ მოხვდა აქ, იმიტომ რომ გამოწერილი არ ქონდა არხი და არ შემოუშვი. მაგრამ ანუ მოკლედ იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, კიდევ ერთხელ გამოჩნდება რაც უნდა გააკეთოთ, აუცილებლად დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გაახტივროთ ზარის ღილაკი, რადგან სხვა მსგავსი ასეთი კარგი ვიდეოებიც მოგივიდეთ. ნუ მეგობრებო, თუ გინდათ ამ მოგასიც ვითამაშოთ ერთად რომელიღაცა სტრიმზე, ჩავთავ კოდს და რა ვიცი, გამომწერებთან ერთად კარგი იქნება ამ მოგასის თამაში. ნუ მოკლედ გამომავლინე გამარჯვებული, გილოცავ და ნუ გილოცავ მეგობარ. დღეისთვის სულ ეს იყო. გოგა, არ დაიწყვიტო გული და შენ გჰჰდჰ. აუცილებლად დაწერე შენი ინსტაგრამი და გერ და ნუ მოკლედ მოგცემ ჯოისტიკს. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ განახებთ აქ რაც უნდა გააკეთოთ და მოკლედ დაგემშვიდობებით და აბა ჰე და აბა ჰო. Peace.